ჩვენი აპლოდისმენტებით მივესალმოთ დღევანდელი ჩვენი დელეგაციის მაყურებელს, მივესალმოთ ჩვენ შვილებს, ჩვენ ბავშვებს, იმ ადამიანებს, რომელიც ჩვენი რეალური საქართველოს რეალური მომავალია. Minda că de urmă mă găsesc mult armată pe vikingi surot. Dar am minda rom de unde îl cheni bonize valut, de unde îl cheni cele maratoni. Am avut des iseti rogoriți, chapi grebulia. Am avut des iseti sa intereso, sa urebeli. Rom roța ez bașu viga iz debian. Tavis șehedva, da e hardet. Dres ambo ben rom si parulis dreau. Dres 15 aprilie. Bazorul este bătrânii, am își este să cred că 24 წელი am eu prea bine, și cu arunizdia. Prea ceptis covelit, și cu arunizdia. Aram xolot 25 aprilie. Ise rogorț, covelit ve de data dreada aram xolot 3 martie. Ise rogorț, covelit ve calta dreada aram xolot 8 martie. Ise rogorț, covelit ve baușta dreada aram xolot 1 iunie. Magram, ase mohtarom simbolul ma datu tvebam, pentru că vanași zalen lamazi forma șeinzina. Da, zustat am lamas formas daude sa puzuelim atas hras od hmozda tot hmeti lida. Vicarici getwit, ia hesiko i bnelda sa od hmozda tianem from ezahian i lepsi nabadebuli idia. Ia hbatonebu, esiko ce mi idia, romel scaf mai ta ce da, esi lamazat mi ego. Be, ale didi ma doua mi da gada uha do kide vertel i ma da mi anem from lembat od hmozda tianic lebidan, udunebit a eseti patara. Lamazi dresa sauli, aciukes, ჩვენს ქვეყანას. Da, რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, სულ რამდენიმე წუთის უკან ჩემი კოლეგები ჩამოვიდნენ ყაზახეთიდან, აღმოჩნდა რომ ყაზახეთში, ვისაც გახსოვთ ეს ყოფილი პოსტსაბჭოთა ქვეყანა, ყაზახეთში 15 აპრილი ყოფილა სიყვარულის დღე 2011 წლიდან. Da, მე ჩვენი ეთერის საშუალებით ყაზახ ხალხს მიულოცავ 15 აპრილის სიყვარულის დღეს. Აღმოჩნდა რომ თურმე მხოლოდ საქართველო არ ზეიმობს ამ დღესასწაულს. გაზაფხული შუათვის შუა რიცხვს. Კიდევ ერთხელ ძალიან მოკლედ გაგაცნობ დღევანდელი ღონისძიების ფორმატს. როგორც გითხარით, ეს არის უკვე 24 ფესტივალი თბილისური გაზაფხული 2018. ეს არის საქველმოქმედო ფესტივალი, რომელიც ჩვენ დიდი ხანია დაიწყეთ და რომელიც აგერ უკვე 24 წელია გრძელდება. Ჩვენ გავაკეთეთ ესეთი მოძრაობა, აქ დგას პატარა ყუთი, რომელსაც აწერია აჩუქე ღიმილი ბავშვებს. Ეს არის სოციალური პროექტი. ვინც ადევნებთ ფალკურს ჩვენს პორტალს, ვინც არ ადევნებთ, შეგიძლიათ დღეს აღამოდანვე ნახოთ ეს ყველაფერი. ძალიან ბევრი სოციალური პროექტი გვაქვს ჩატარებული, ძალიან ბევრი საქველმოქმედო ღონისძიება და დღევანდელი ეს ღონისძიება სწორედ აი ამ პროექტს ეძღვნება. Აჩუქე ღიმილი ბავშვებს. Მე მარტივი თხოვნა მექნება თქვენთანაც და ჩვენს ტელემაყურებელთანაც. Ai ჩვენს ეკრანებზე ახლა ჩანს სატელეფონო ნომერი, რომელზეც შეგიძლიათ გადარეკოთ მაგთისა და ჯეოსელის აბონენტება. Მე გეთხვით ამ ნომერს, ეს არის 0901-756-51. 0901-756-51. Თქვენს ტელეეკრანებზე ძვირფას ტელემაყურებელი ჩანს ეს ნომერი და მაგთის და ჯეოსელის აბონენტება. Თოთ თითო ზარი გაიღოთ ამ სოციალური პროექტისთვის, რომელსაც სახელად ჰქვია აჩუქეთ ღიმილი ბავშვებს. Ak mqobs mushtaetis darba mushtaetis bakhshi mqob adamianebs ki tkhov tavianti patarebi miachio khvelmokmedebas miachio imas rom svisi dakhmareba es ari siketis ketebis ert-erti patara nabiji araks mishnoloba chven ar vitvlit tsifrebs chven vitvlit kholot ketin sakmebs zalyan didi madloba tkven amisvis da ratkma unda zalyan didi madloba minda gadaukhoto mushtaetis parkis administratsias pirav badon irakli bitadze zalyan didi madloba rom dges chven ai ak gmas mizgobs კიდევ ერთხელ უღმესი მადლობა მშობლებო, უღმესი მადლობა ბავშვებო, უღმესი მადლობა ბებიებო და ბაბუებო. დღევანდელი ღონისძიება გახსნილად გავამცხადებია. მადლობა. ახლაცე, ბევრი რომ აღარ გავაგზელოთ, სპეციალისტ დღევანდელი დღე დამამახსოვრდება იმითაც, რომ გამოცხადებულზე ადრე დაიწყეთ ღონისძიება, როგორც წესი გამოცხადებულზე 1 საათით გვიან ხდება ღონისძიებების დაწყება. მე მგონი, ამიტის დაგვინდობს თუ არა და ყოველ შემთხვევაში ტელემაყურებელი ასე კომფორტულად მოთავსებული თავის ეკრანებთან ძალიან მარტივად დააკვირდება ამ პატარა აგელოზების გამოსვლას. დავიწყოთ დღევანდელი ღონისძიება და მინდა წარმოგიდგინოთ პირველი ჩვენი გამოსვლელება, ესეთი შესანიშნავი ბავშვები, შესანიშნავ მასწავლებელთან ერთად. ეს არის სტუდია იმედის ვარსკვლავები. ქალბატონი მანანა იმედაძე და მე მინდა თქვენი აპლოდისმენტების თანხლებით პირველად მოვიწიო პირველი ნომრით მოვიწიო ისინი სცენაზე. ხო.
Socialuri proiecti, aciuke, rimili, baușevs. Ahlaki, senaze, minda, uhmo, coreografului ansambli, Iloris, Badara Gogonevs, Iloris, Hemzvanele, Cabadoniana, Enchadze, da, iam, cecoas, me aruice, improvizația, uco, de calvatomana, da, tu ari strat improvizația, am fost bolos, ce va pasem, ce va enda, telema, urebeli, ertat. Așa se, studia, chiar da, coreografului ansambli, Ilori. Gonizebis, absolutul cu el amonatiles, santitaot, fel misalot baratemta neertat. Esaris, cartul simgeri de cercuri festivali, pilisuri gazapuli. Orietas, pramete. Iluțat, simbolul este. Ai mamas digos, migeps, cu el atrevandeli, gamusleli, senazan.
Ახლა კი განვაგრძოთ დღევანდელი ღონისძიება და ფაქტიურად უკვე სცენაზე დგანა. მე მათ გამოვაცხადებ და წარვადგენ მაშინ. ეს არის 20-ე საჯარო სკოლასთან არსებული საესტრადო სტუდია პატარა ვარსკვლავები. თამარ გულუოსა და ელზა გოჭლამაზაშვილის ხელმძღვანელობით არის ეს სტუდია და პატარა ანგელოზები შევისრულებენ თორცნები ორ ნომერს, ხო? სამ ნომერს. ძალიან კარგი. ოშასე. Patara Moscow. Ikribe baigi sofia barda shiga shio. Sveska vrjei angile zantele skashiso. Davede me daveci esi to angli svashio. Hei da ganda ganda si kwa du shiga na. Si kwa shiga mli gana. Hei da ganda ganda si kwa du shiga na. Si kwa shiga mli gana. Shiani ace pers persaca, dace pashi na morsku shin tam libi jodle saca. Hey da ganda ganda si padu shigana, si padu shigana ligana. Hey da ganda ganda si padu shigana, si padu shigana ligana. Magan pato amus ganda vesa upal ganda ganda vese pashi tam ijam. Hey da ganda ganda si paru shigana si paru shigana ligana. Hey da ganda ganda si paru shigana si paru shigana ligana. Yeah.
არის რომა რცხილაძის ძალიან მაგარი სიმღერა იყო თქვენ წინაშე. ახლა კი მივყვებით პროგრამას და სცენაზე მოხმობ ასე კი ართოლთან არსებული სტუდია ბეღურას ახსაზდელებს გამოდონი ქეთი ქვარიანის ხელმძღვანელობით და ეს ბავშვები ეს ლამაზი გოგობიჭები შეგვისრულებენ სამ კომპოზიციას საათი სოლფამი და მშვიდობის მტრედები. აბა ბავშვებო თქვენც.
Mă gândeam că ce elema curele bizgasa gonat mi-a făcut. Esaris, sacul meu pentru elema ratoni socialuri proiecti s-a tuis, a ciucot bașeb zgemil. Ahlat pe ecranem ze chans telefonis numeri, vom ze ce gizliat maxi s-a dat geoseli sa abonete madarecot. Nulit scrasertii, șvidasi, epsas, ormuzda, tertmeti. Nulit scrasertii, șvidasi, epsas, ormuzda, tertmeti. Socialuri proiecti s-a tuis, a ciucet, patareps, ahimil. Elema curebe zalendit madova suhti, tite ulizari s-a tuis, da zalendit madova suhti, uștetis bahși, ai ac, am concertze, cop patareps, mat șobleps, romobat, mihes, monatiloba, ai ap sakal mokmedo, festivalși. Ahlaki, scena zemlinda vuhmo, studia Kinjrakas, Pesolom Sadzis Hemzvanelobik, da, svažoris, aș fi vizit la comentarii Argavaketo, am gerat studia și am octavozit să avem sanitarii sau numers, abhazeți. Deci, ce tu sați ahali kneba, prin memori pilotul smen am numers, da, el m-a urmărit pilot, mă ismi, abhazeți. Salut, Didi Maduba, studii Hemzvanelobas, pa domnule Pesolom Sadzis, Magdas, Matias, Ahlaki, Kinjra Kelebo, ktot. Studia Lurjat Henebis, Ahsas Derebi, omlebit programul Mihail Otchnober Shebisulebe, Shegas Seneb, studii Schemzvanelia, compozitori Kalbatoni Nana Balahashvili, Mati Pedagogebi, Ana Vashakidze, Tamar Latsabidze, Iakenke Bashvili, da Tamar Gotsadze.
ბავშვები გამოვლენ, ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ დღევანდელი ფესტივალი საქველმოქმედო ღონისძიება და ტელემარათონის ფორმატს ატარებს. ახლა თქვენს ეკრანებზე თქვენ ხედავთ ტელეფონის ნომერს, რომელსაც მე გავიმეორებ. 0901-700-641. ზვიფოს ტელემაყურებლებო, შეგიძლიათ დარეკოთ მაქთისა და ჯეოსელის აბონენტებმა ეკრანზე მითითებულ ნომერზე 0901-700-641, რისთვისაც მადლობას გიხდით. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო მუშტაიათის ბაღში მყოფ ადამიანებს, რომლებმაც შეიტანეს თავიანთი წვლილი აი ამ პატარა ყუთის დახმარებით. სოციალური პროექტისთვის აჩუქეთ ღიმილი ბავშვებს. Მინდა ვთქვა, რომ დასასრულისკენ მიდის ჩვენი გადაცემა. დაგვრჩა ორი სტუმარი, ესენი არიან ჩემი რუსთაველი მეგობრები და ჩემი ქუთაისელი მეგობრები, რომლებიც დაასრულებენ დღევანდელ ჩვენს ტელემარათონს. ამჯერად კი სცენაზე მინდა ვიხმო ჩემი რუსთაველი მეგობრები, ძალიან დიდი ხნის მეგობარი, ჩემი დიანა, სტუდია აკორდი, მივესალმები მას და მის ბავშვებს და მოვიწვიო ისინი სცენაზე. ეს არის პირველი ნომრით აკორდის კვარტეტი შეგვისრულებს თავის სიმღერას დედა ენა. გუში 14 აპრილი იყო დედა ენის დღე და მინდა დიანა შენის ნებართვის სტუდია აკორდის თამადობით მივლოცო ქართველებს დედა ენის დღე.
მეოდელი გადაცემის ბოლო აკორდი, როგორც გითხარით, სტუმრები ქუთაისიდან. Და თქვენ წინაშია ქალაქ ქუთაისის ესეთი ძალიან ჯიგრიანი გოგობიჭები, რომლებიც მე ძალიან მიყვარს. ეს კომპოზიტორ ნატო ჭაკვეტაძის ჯგუფია, რომელიც არ მოგვიდგენს თუ არ ვცდები 6 ახალგაზრდა ადამიანს დღეს. გაზაფხული სუნელებას ყვავილებით გაიშკებ, ელებივით გოგოები ეშხით თვალებს აგიბნებს, სიყვარული გესვრის ისარს, მოვა თავზას აგიბნებს, მაგის გახსნის ხიმილით დავარდებს. Să le mă aproape.
მადლობა მინდა გადაგიხადოთ დღევანდელი საღამოს ჩვენთან ერთად გაატარეთ. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეს იყო საქველმოქმედო პროექტი თბილისური გაზაფხული 2018. მადლობას გიხდით თითეული ზარისთვის, რომელიც თქვენ თქვენი ტელეფონის ნომრებიდან გამოუშვით ეკრანზე მითითებულ ნომრებზე. მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს ჩვენ სცენაზე იყო. მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ხელმძღვანელს, ყველა პატარას და უსურვო ძალიან მე ვთვლი რომ ყველაზე მთავარი რამ ამ ცხოვრებაში სიყვარულის ჯანმრთელობას ვისურვებთ ცვიფოსო ტელემაყურებელ. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. და ჩვენ ვიმყოფებით ქალაქ თბილისში. არის სიყვარულის დღე. ულოცავთ სრულიად საქართველოს, ქალაქ თბილისს, თბილისელებს. ჩვენ სტუმრად ჩამოვედით დღეს ფესტივალზე სიყვარულის დღესთან დაკავშირებით და ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი მივდივართ ჩვენმა პატარებმა მიიღეს მონაწილეობა ამ ფესტივალში და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ბესოჩუბინიძეს, არაერთი ღონისძიების ორგანიზატორს და ფესტივალების სულისჩამდგმელ ადამიანს და ჩვენ კიდევ სამომავლოდ გავაგრძელებთ ურთიერთობას ამ ადამიანთან და საერთოდ თბილისთან. გილოცავთ ყველა სრულიად საქართველოს, მიყვარხართ ძალიან ქართველებო, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. გვიყვარდეს ერთმანეთი და ერთმანეთის სიყვარულით ძალიან აყვავდება ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ოჯახები. კოცნით და გეფერებით ყველას. მინდა მიულოცავ ყველას დღევანდელი ულამაზესი დღესასწაული. ფრაზა სიყვარულის დღე ძალიან ძალიან ლამაზად და ძალიან დადებითი აურის მქონე ფრაზა, რომელიც ჩემმა უმაგრესმა ადამიანმა, ჩემმა ბესოჩუბინიძემ მოაბა ამ ყველაფრის ორგანიზებას თავი და დღემდე მოგვაქვს ეს სილამაზე, რასაც სიყვარულის დღე ქვია. და მინდა ყველას მიულოცო დღევანდელი დღე, განსაკუთრებით მინდა რომ გამოვყო და განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვა ბესოჩუბინიძის აქტიურობას და ბესოჩუბინიძის დამსახურებას ამ ყველაფერში, ასე რომ ყველას მინდა მოგილოცოთ სიყვარულის დღე, ულამაზესო ადამიანებო, მინდა ამ ბავშვებს ბევრი სიყვარული ქონოდეთ, ბევრი სილამაზე ქონოდეთ ცხოვრებაში და კიდე და კიდე ბევრი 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 სითბო, ბევრი ბევრი სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. დღეს 15 აპრილია და როგორც ყოველთვის მე მინდა ბესოჩუბინიძეს მიულოცა ეს დღე და მადლობა უთხრა იმისთვის, რომ დააწესა დღევანდელი დღე სიყვარულის დღე. დღეს საქართველოსი აღინიშნება ეს დღე. მე ბედნიერი ვარ, რომ ვიცნობ ამ ადამიანს და მას სიმადლობას ვეუბნები ყველაფრისთვის, ქართული ესტრადის შოუ ბიზნესში შეტანილისთვის და მინდა, რომ აი ეს შემართება ყოველთვის გონოდეს, მარტო ხელოვნებაში და ბიზნესში კი არა, ბესო აქტიური უკვე მწერლობას დაიწყო, წიგნის გამოუშვა კარგი და ყველაფერი და მინდა წარმატებები უსურვო. მრავალი ასეთი ღონისძიებები ჩვენს გვერდით არის ყოველთვის, ჩვენი პროექტების ერთ-ერთი აქტიური ხარდამჭერია, რამოდენიმე პროექტი გვაქვს და ბესო ჩვენი ერთ-ერთი აქტიურად დგას და ყოველთვის ხელს ვიწყობს ამ ღონისძიებების განხორციელებაში. მოუპირეს ყოველსა გიოცოთ, პირას ხოლობას გიოცოთ სიყვარულის დღეს, მივესალმებით ჩვენ ასეთ ღონისძიებებს. მერამდენი წელი უკვე ერთობლივად ვატარებთ და მომავალში იმედი გვაქვს, რომ ჩავატარებთ გადასადევ ღონისძიებას. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო ყველა ტელემაყურებელს, რომელიც ჩაერთო ამ ჩვენ საქველმოქმედო პროექტში. ასევე ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც დღეს მუშტაეთის პარკში იყო წარმოდგენილი სხვადასხვა სტუდიების და ანსამბლების სახით. ამიტომ რომ როცა ბავშვს პატარობიდანვე აჩვევ ქველმოქმედებას, ეს გამოიწვევს იმას, რომ ის გაიზრდება კარგი ადამიანი და ჩვენს ქვეყანას ძალიან ბევრი კარგი ადამიანი სჭირდება. გილოცავთ 15 აპრილის სიყვარულის დღეს და მინდა რომ მხოლოდ ეს ერთი სიმბოლური თარიღი კი არ იყოს ხოლმე სიყვარულის დღე, იყოს ყოველი დღე, ყოველი დანარჩენი 364 დღეს წლის განმავლობაში. გიყვარდოთ ქართველობა ერთმანეთთან და რაც მთავარია, პატარა იუმორით დავამთავრებ, მაგრამ ვაი ვაი რომ ეს იუმორი უკვე სამცხორო რეალობა ხდება. მამაკაცებო, გიყვარდეთ ქალები და ქალბატონებო, გიყვარდეთ კაცები. მადლობთ.